რას დავბედით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოვნებაში გადაცემდა. ვაშა გადაცემა ისევ თქვენთანაა და სანამ დავიწყებთ, შეგიძლიათ გამოიწეროთ YouTube-ზე, Facebook-ზე, TikTok-სა და Instagram-ზე. 2025 I will come to take my church. სამხრეთ აფრიკელი პასტორის წინასწარმეტყველების ასრულებას მთელი მსოფლიო დღეს ელოდება. ჯოშუა მხლაკელას ქრისტე 3 თვის წინ გამოეცხადა და აუწყა თავისი მეორედ მოსვლის თარიღი. აგერ გუშინ და გუშინწინ. მეორედ მოსვლას ხომ აქვს თავისი ნიშნები. დავიწყე ქექვა და აღმოვაჩინე წინასწარმეტყველებები როგორ უნდა ამოვიცნოთ რომ ახლოსაა. იქნება შიში და მიწისძვრა, სიყმილი, ანუ შიმშილი და გვალვა, ზღვა ახმაურდება და მხეცები გაავდებიან. მიწისძვრა არის? შიმშილი არის? ყველასთვის კოცის გარდა. სხვა გაგიჟდა და გადაირია? მერე როგორ? ეს ყველაფერი ხომ არის? კიდევ ჩიპიანი პასპორტები და პირადობის მოწმობები ხომ დაგვირიგეს? კიდევ? აგვცრეს? კიდევ? მდუმარე ბერმამ, მეფე ღმერთმა ნიკოლოზმა ხმა ამოიღო? კიდევ მიხეილ ყაველაშვილი გამოვიდა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე. სიტყვით. ამერიკის დროით 24 სექტემბერს. აი, ის კაცი, რომელიც ხელს აწერს როგორც მიხეილ ყ. ხო და მეტი რა ნიშანი გინდათ? სოფლიოს მთავარ ტრიბუნაზე რომ მიხეილ ყ გამოდის, სოფლიო ტელევიზორებს, კომპიუტერებს, ტელეფონებს მისჩერებიან ნეტავ რა სიტყვისო. მეორედ მოსვლა აბა რა არის? ხო და ზრწოდეთ. მოხდა ჩვენი შეხვედრა, მცირე შეხვედრა, რა თქმა უნდა, მასთან მისალმება ჰქონდა თბილი და შემდეგ, რასაც საზოგადოება ყოველთვის ელოდება, მე მას განუცხადე, რომ დრო არის, რომ დაიწყოს ჩვენი ურთიერთობა ახალი ფურცლიდან, მან გამემეორა დიახ მიხედავს ამ საკითხს. ახლა ფიქრობთ, რომ მიხეილ ყს ყეობების გარჩევას დავიწყებთ? მეტი საქმე არ მაქვს. ას დაუწერა ზაზა შათირიშვილმა თუ ბორიასთვის ვინმე სანდომ სხვამ, ის წაიკითხა ქართულ ენას. განა იმიტომ რომ სხვა ენები არ იცის, მაგრამ რომ ციცოდეს მაინც ქართულად წაიკითხავდა. ბატონ ბორის რომ დედანში მოესმინა, რამე ხომ არ შეეშალა და საკმარისად მკაფიოდ ჩამოაყალიბა თუ არა აზრი, რატომ არ უნდა შევიდეს საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში და რატომ უნდა აერჩიოს გზა, რომელიც მამაპაპამ, ანუ სერგო ორჯონიკიძემ და ფილიპე მახარაძემ აურჩიეს. ბორისმა ეს ყველაფერი დედანში მოისმინა და ძალიან კმაყოფილი დარჩა. მოკლედ, ყოველნი უკვე განიკითხნენ ქართულისა ენითაი. საქართველოს განვითარების პოზიტიური დინამიკა ასახულია და დასტურდება მსოფლიოს ავტორიტეტული ორგანიზაციების საერთაშორისო რეიტინგებით და პარამეტრებით. ახლა კი დაუბრუნდეთ პირველ წინადადებას. მიხეილ ყ გაეროში სიტყვით გამოვიდა. სულ ორი მოვლენა ახსოვს კაცობრიობის ისტორიას ასეთი მოულოდნელი და დაუჯერებელი. ერთი აგერ ჩვენს თვალწინ შედგა, როდესაც სპარტაკ ალანიის უხეირო ნაპადაევში ვლადიკავკასის სტადიონის რაზდევალკიდან პირაპირ გაეროში ამოყო თავი. მეორე კი უფრო შორს მოხდა, თვარეზე, როდესაც მასზე ფეხი ნილ არმსტრონგმა დადგა და კაცობრიობას გადმოსცა good luck Mr. Gorskio. მაგრამ როგორც უკვე დაძაბუნებულ Mr. Gorskis ვეყარაფერი უშველა მეზობლის გაზრდილი ბიჭი შეგულიანება, მეგერ შორეული თანამგზავრიდან, ისე ბორინკას ვერ უშველის თავისი ხელის ბიჭის ბჟუტური მსოფლიოს ყველაზე მასობრივი და დიდი ტრიბუნიდან. იმ დღეს მოვდივარ კწანიში ჩემთვის და ხედავ პლაკატია. როგორ გინახა, ასეთი გაცხარებული კამპანიისას გვერდზე ჩავუვარ. მივედი ახლოს, გავიკეთე სათვალე და წავიკითხე. ირმა დელონ. ასე სახელობიჩი, დელონ. ეგრევე ის ცხონებული გამახსენდა. ვინმე ხო არ არის ალენის მეთქი, თითქოს არ გავს, ან შეიძლება მე ვერ ვამსგავსებ. მე რო ხედავ პირველი ნომერია, პარტია მამული ენა სარწმუნოება. ვახ. უფრო დავინტერესდი და დავიწყე ძებნა. დავიპოვნე. დღე, როდესაც პარტიის წევრებმა საზეიმო ფიცი დადეს. მთელი ქართველი არის, ვისაც ქართული სული აქვს გულში, ყველა ჩვენთან მოვა. დაიწყო დღეს მოძრაობამ მოქმედებაში მოსვლა და გავიარეთ რეგისტრაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, დავრეგისტრირდით და ღმერთმა მოგვანიჭა ის შეწევრით პირველი ნომერი საარჩევნო ბიულეტენში. ეს არის უზარმაზარი უფლის დამსახურება. მე მაინც მეგონა, აქამდე მეგონა რომ საარჩევნო ნომრებს ეს სუბიექტი ანიჭებდა. აღმოჩნდა რომ არა. იქ გადაწყვეტილა ეს საკითხი. ცესკომ მხოლოდ შეისმინა ხმა ღვთისა და აღასრულა უფლისნება. უფლისნება იყო ეს კაცი რომ გამოგზავნდა დედაქალაქის მომავალ მერად.
სხვა არავის. 29 წლის ასაკში ფიქრობ მაგ საკმარისი ცოდნა და გამოცდილება სამართალმცოდნეობის მიმართულებით და ასევე არა მხოლოდ ცოდნა, არამედ გამოცდილება, იმიტომ რომ მიმუშავე 160 სხვადასხვა სამსახურში. ზუსტად ვიცი რა სჭირდება მშრომელ ადამიანს. ახლა ის კაცი მაჩვენე თუ ქალი, ვინც ცესკოში პარტიის საბუთები ჩაიბარა და ამ 24 წლის ბიჭის CV-ში ამოწმა. ნეტავ, რამდენ გვერდზე ეტევა 160 სამსახურის ჩამონათვალი და სამუშაოს აღწერილობა. თუ ჩავთვლით, რომ მუშაობას ადამიანი ბაკალავრიატის შემდეგ, ანუ მინიმუმ 22 წლის ასაკში იწყებს, 7 წელიწადში 160 სამსახური ნიშნავს თვეში 2 სამსახურს. შთამბეჭდავი შედეგია. ამიტომაც დამიჭერთ ქალი მამულიანა სარწმუნება გააქვთ არჩეულზე პირველი ნომერი. კი, დიდი სიამოვნებით შემოხაზოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ იქნებ პროგრამა გვენახა. საარჩევნო ნომერს რომ ღმერთი განიჭებს პროგრამასაც ალბათ ცეცხლით გიწერს ქვაზე. სხვა როგორ. და მაინც რა პრიორიტეტები ექნება საარჩევნო სუბიექტს ნომერი 1. საქართველოს ხალხს არეკადრება, რომ ჩვენმა მეგობარმა ხალხმა გამართოს ესეთი მსოფლიო მოძრაობა, რომელიც საქართველოში შემოვა უხილავი მატლებით. ეს როგორ შეიძლება? ეს არის დიდი შეურაცხყოფა. თუნდაც ამ ადგილს ამ არჩევნებზე მისვლა, რომ საქართველოს უხილავი მატლებისგან დავიცვათ. აგერ ევროპამ ვერ დაიცვა თავი და უკვე ხილულად გამოჭამეს უხილავებმა. კიდევ რამდენი ასეთი ტრაგიკული მაგალითია გარშემო. აქეთაც მოიწევენ, მობობღავენ, მოცოცავენ, მაგრამ ჩვენ ვდგავართ. ამიტომ საარჩევნო ჯიხურში თუ ფარდულში რომ შეხვალ და განმარტოვდებით, გაიხსენეთ ვინ შემოაქვსოვა საქართველოს მატლებისგან დამცავი პერანგი და რამდენჯერაც წამოხობს კიდევ თავს მტერი და დუშმანი, იმდენჯერ მიადედის მატლებს. ოსური სეპარატიზმის იუბილეა. რგვალი თარიღი. და სამი ამბავი გვაქვს. ამბავი პირველი. ზოგადად არის თარიღები, რომელთაც ქართული მედია ჯიუტად არ იმჩნევს ხოლმე, იმიტომ რომ არ გვსიამოვნებს, რაც კარგად მესმის. ამ დღეებში ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი დამოუკიდებლობის 35 წლის თავს აღნიშნავს. ჩვენგან დამოუკიდებლობის. დიდი სტუმრობა აქვთ. ამ ქეციანებს მეორე ქეციანი ესტუმრათ. ბადრა გუნბა, აფსუა სეპარატისტების პრეზიდენტად წოდებული. როკის გვირაბის გამოსასვლელშივე დახვდნენ მწვადით, ხაბისგინებითა და ლუდით. სანამ აი გრძელ რეჩებს ეუბნებოდნენ, ის თასი მე მგონი წვიმის წყლით გაევსო სულ. მაგრამ არც ეგ იყო მთავარი მოვლენა. მთავარი იყო ოს სეპარატისტთა პირველი ბანკნოტის პრეზენტაცია, რომელიც, რა თქმა უნდა, მოსკოვში დაუბეჭდეს. ჩემი კარნახის გარეშეს, რა თქმა უნდა, მიხვდებით. ზედ კოსტახეთა გუროვი ახატია და კავკასიური ლეოპარდი კიდევ, რომელიც ადრე გერბზეც მიიხადეს, თუმცა მოპარული აქვს ვახუშტი ბაგრატიონის ატლასიდან, სადაც ოფსეთი ქართული სამთავროა. ასეა შეტანილი. მაგრამ ეგ იქით იყოს, წარსული რომ გააყალბეს მიჩვეულები ვართ. ახლა უკვე მომავალს აყალბებენ და იმას გადასწყვეტენ. Нормативные изменения были одобрены парламентом Южной Осетии в январе 2025 года. რუკისა და დროის ქურდმა სეპარატისტებმა საკუთარ ფულს ზარინი დაარქვეს. ძებნას თუ დაიწყებთ ამისას, პირველ, მეორე, 30-ე მნიშვნელობად აუცილებლად მომწავლელ ნივთიერებას ამოგიგდებთ, რომელსაც დღესაც იყენებენ რუსები უკრაინაში. და მხოლოდ სეპარატისტულ საიტებზე თუ წაიკითხავთ ვერსიას, რომ ნუ იტყვით, აი ასე რქმევია სკვითების ფულად ერთეულს. ახლა დაბეჭდე ზარინის პირველი კუპიურა, თორემ მონეტებს თურმე კარგახანია ჭრიან. 2 წლის წინ მოუჭრიათ მონეტა, რომელიც უკრაინის ოკუპაციას მიუძღვნეს, ოფიციალური სახელით სპეციალურ სამხედრო ოპერაციაში გამარჯვებისთვის. ცხინვალელები. ეს ფული ჯერ მხოლოდ კოლექციონერებისთვისაა. სეპარატისტებს რუსულ რუბლს რა თქმა უნდა არავინ არ გადააგდებინეს და რომც გადააგდონ, რა ჩემი ზარინი უნდა დაიჭირონ მერე ხელში. ოსური სეპარატიზმის ამბავი ნომერი 2. ცხინვალელ სეპარატისტებს ჩვენგან გამოცხადებული დამოუკიდებლობის ზეიმზე სამხედრო აღლუმიც ჰქონდათ. რუსებს ჰქონდათ რა თქმა უნდა აღლუმი რეალურად. და მთავარი სტუმარის რა თქმა უნდა რუსი ყავდათ, კავკასიის კურატორი სერგეი კირიენკო, ოდესღაც იმ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. ახლა კი პუტინის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პირველი მოადგილე და კავკასიის კურატორი ზოგადად. У меня большая честь выполнить поручение президента России. ჩემთვის დიდი პატივია შევასრულო რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის დავალება და მისი სალამი წაგიკითხოთ. ეს დღესასწაული იქცა სამხრეთ ოსი ხალხის მამაცობისა და სულიერი სიმტკიცის სიმბოლოდ, რომელმაც დაიცვა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის კანონიერი უფლება. რუსეთი კვლავაც ყველანაირად დაეხმარება სამხრეთ ოსეთს ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ამ აღლუმის შემდეგ პატიოსანი ხალხი ბანკეტზე წავიდოდა, მაგრამ მერე ამათ გაახსენდათ, რომ თავარი არ უთქო, თურმე და საზეიმო სხდომა მოიწვიეს, სადაც პრეზიდენტად წოდებულ ალან გაგლოევს ერთი ისტორიული ციტატა უნდა წარმოეთქვა.
Тем, кто в Грузии нашел იმათ, ვინც საქართველოში გაბედა და აღიარა სააკაშვილის პასუხისმგებლობა სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ აგრესიის გაჩაღებაში, ღიად ვეუბნებით. დროა შემდეგი ნაბიჯი გადადგათ. აღიარეთ სამხრეთ ოსეთი. პოლიტიკის გამო არა, მომავლის გამო, სამართლიანობის გამო, რომ ყველა კავკასიური ხალხი შვიდობიანი ცის ქვეშ ცხოვრობდეს. ბურია, ჯაყოს ხიზნები წაკითხული გაქვს. თუმცა მეც რა სისულელე ვიკითხე, სხვა რა გაქვს წაკითხული, ჯაყოს ხიზნები რომ მქონდეს. ამიტომ ამ პარალელს ვერ დაინახა. კაიდა, ღორი სტილის ამბავი ანდაზად მაინც თუ გაგიგია. აი, ფეხზე რომ დაისვამ და თავზე რომ აგაცუცდება. ასე იცის სტილმა, წყილმა რაღაც უწმინდურება. და ქოცმაც ასე იცის, როგორც უწმინდურების ერთ-ერთმა გამოვლენა. იწყებს იმით, რომ ევროპა უნდა გააოცოს დემოკრატიითა და ადამიანის უფლებების დაცვით და ასრულებს იმის, რომ ბოდიში ხდის საკუთარი მთლიანობის მიწისა და დროშის დაცვისთვის. ოსური სეპარატიზმის ამბავი ნომერი 3. სამხედრო აღლუმებისა და ლარისა დოლინას კონცერტის პარალელურად ცხინვალს ჩატარდა ძალიან უცნაური ღონისძიება სახელად ეკონომიკური ფორუმი. ვერავინ მიხვდა, რომ რა ეკონომიკაზეა საუბარი ამ სიკვდილის ზონაში, მით უფრო როცა იქ გამოჩნდა თვით რუსეთის მეწარმეთა კავშირის პრეზიდენტი შოხინი. შოხინს ყველანი იცნობენ როგორც დიდი რუსული ბიზნესის ლობისტს. იცნობენ რა, თანამდებობრივად ეგაა. ხო და ცხინვალის ეკონომიკურ ანალიტიკოსებს, ყავთ თურმე ასეთი ხალხი, ძალიან შეეშინდათ მისი აქ ჩამოსვლა ჩვენი ბიზნესის სიკვდილს და რუსის ჯიბეში პირდაპირ გადასვლას მოასწავებს. აი, რუსმა ანალიტიკოსებმა კი ერთი ძალიან საინტერესო გარემოება აღნიშნეს. შოხინი განსაკუთრებით არის დაახლოებული ვლადიმერ ევტუშენკოვთან და ყველაზე მეტად მის ინტერესებს ლობირებსო. და აქ ამბავი რა თქმა უნდა უფრო საინტერესო ხდება. ჩვენ ხო ვიცნობთ კიდევ ერთ კაცს, ვისთანაც ევტუშენკოვი ძალიან ახლოს მეგობრობს და საერთო ბიზნესიც აქვს. ვიცნობთ. და ნეტავ რა ღირს ქართველების სახელით მოხდილი ბოდიში რუსულ რუბლებში. ბორინ გარადნოი. კოცი ამერიკას მიდიოდა. რა მეკონდა, რა მოხონდა. წაიღო ტიპი, რომელსაც მარტო თვითონ უწოდებს პრეზიდენტს. ალაპარაკა რაღაც ცარიელი წინადადებები და წამოიღო უკან. წაიღო ქალი, რომელსაც მხოლოდ თვითონ უწოდებს საგარეო საქმეთა მინისტრს და თავარ ღონისძიებაზე, რომელსაც ჩვენი წამწამიანი წარმომადგენელი უნდა დასწრებოდა მაკაბოჭორეშვილი, არ დაპატიჟეს. არა და ალბათ სპეციალური კაბაც ქონდა ნაყიდი ქალს საღამოსთვის ან შეკერილი იქნებ საერთოდ. მაგრამ არ დაპატიჟეს. მარკო რუბიომ საქართველოს არ მიიწვია ტრანსატლანტიკურ სადილს, სადაც იყო ყველა ვინც კი გაახსენდა ზოგადად. არა მხოლოდ ნატოსა და ევროკავშირის კანდიდატები, სომხეთი და აზერბაიჯანიც კი იყვნენ. საქართველოს კი აღარ იყო. არ იყო. ერთის მხრივ გულსატკენია რომ არ იყო, მაგრამ მეორეს მხრივ რამხელა შვებაა რომ არ იყო და კიდევ ერთხელ არ მოგჭრა თავი. როგორც ჩვევია, ბორიას კიბურგის სახით საოცრებებს რომ ლაპარაკობს ხოლმე. დანარჩენებმა ნორმალურებმა ილაპარაკეს უკრაინაზე, იმავე სომხეთ აზერბაიჯანზე, ირანისა და ჩინეთის შეკავებაზე და გლობალურად რუსეთის ალაგმოაზე. რა თქმა უნდა, იქ შეკრებილები ყველამ იცოდა, რას მოისმენდა ამაზე ბოჭორიშვილი ივანაშვილისგან. ეგ ჩვენც ვიცით. ამიტომაც არ აიტკივეს თავი და პუტინის ბოდვაზე დრო არ დაკარგეს და არ გაუგზავნეს მიწვევა. ასე გადაგვარჩინა მარკო რუბიომ კიდევ ერთ საშვილიშვილო სირცხვილს. იმედია, მაკაბოჭორიშვილს სამიულინებო თანხა მაინც ჰქონდა წაღებული, რომ შეერი არ დარჩენილიყო ნიუ-იორკში. შეურაცხყოფილი, მაგრამ მაცხარი. ამ დღეებში ზეიმობენ არა მხოლოდ ოსი სეპარატისტები, ზეიმობენ აფსულებიც. ქართველების გენოციდისა და გამოყრის 32 წლის თავს. აღლუმსაც ატარებენ რაღაც ჯინჯილებსაც დაკიდებენ აუცილებლად ვიღაცებს, სტუბრებსაც მოიწევენ რუსეთიდან, ცხინვალიდან იქნებ ნიკარაგუადანაც, რა ვიცი. ამ თემაზე რამდენიმე დღეში სპეციალურ გამოშვებასაც შემოგთავაზებ და ბევრი საინტერესო ამბავი გვექნება, რაც ან კარგად გვაქვს უკვე დავიწყებული, ან შეიძლება აქამდე არც გაგვიგია. ჩავთვალოთ, რომ ახლა სარეკლამო ტიზერს გაჩვენებთ. აი ამ მოკლე ვიდეოს. რა ოპერაციებში მონაწილეობდით? რას ესროდით? აეროპორტს ესროდით კინდხს. ორი თვითმფრინავი გავანადგურეთ. ერთი ზღვაში ჩავარდა, მეორე ასაფრენ ზღვაზე. ეს ხალხი აფხაზეთში გმირად ითვლება. ლეონის ორდენის კავალერები არიან, იმათი უმაღლესი ჯილდოსი. ახლა გასაგებია ესენი რისთვისაც დააჯილდოვეს, თვითმფრინავების ჩამოყრისთვის. რასაც მხოლოდ ქართველი მებრძოლები კი არა, სამოქალაქო პირები შეეწირნენ, მათ შორის უოლ-სტრიტისა და სხვა გამოცემების ჟურნალისტები. აი ეს ხალხი დღეს ამაყობს იმ ამბებით. ღია ტრაბახობს სეპარატისტული ტელევიზიის ეთერით. აბა რა სიტყვი ბორია? გონია ზუსტად ის კამპანიაა შეკრებილი, ვისაც სახელობით უნდა მოუხადო შენ ბუდიში, რა? აი როგორც გიყვარს ხოლმე ქართველთა მკვლელებისთვის ბუდიშის მოხდა. თუ ვინმე იმსახურებს, ესენი პირველ რიგში იმსახურებენ. ეს არის ვაშა გადაცემა, თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ.
ნებისმიერ პლატფორმაზე: YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. რაც დავბედით, იმაზე რაც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაუწყო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოვნებაში გადაცემოდა.